წითელი ხუთიანი და მმართველი პარტიის ძველი პლაკატი ჩალაუბნის შემდეგ ამჯერად ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულის სამუშაო ოთახში აღმოჩნდა. ჯუმბერ მიქატაძე ვერ იხსენებს, როდის გაიკრა მის სამუშაო ოთახში გასული საპარლამენტო არჩევნების დროინდელი სლოგანი. რწმუნებულმა კომენტარი არც იმის შესახებ გააკეთა, არის თუ არა კანონდარღვევა მმართველი პარტიის საარჩევნო ნომრის გამოკვლა ადმინისტრაციულ შენობაში. ვარგენსველი შოპის პროგრამა უნდა გადავამოს. არანაირ შოკოლადს ის არის. და ბატონო ჯუბერ, ეს პლაკატი როდის გამოაყარე? თქვენ სამუშაო კაბინეტში. არც მახსოვს. არ მახსოვს. და ეს კანონიერი არის, თქვენ როგორ ფიქრობთ? და არ მახსოვს ეს ფერება ვერ იქნება. მე თვითონ არ გამიგრავს. ეს ხო თქვენი სამუშაო ოთახია. Ne tas ravizi de vegansfer.